ეს Samsung-ის ახალი gaming monitor-ი Odyssey Arc-ია. Ეხლა ამ monitor-ს სტუდიაში წავიღებ და დეტალურად გავვლით რა შეუძლია. A few moments later. Როგორც იქნა ავაწყეთ ჩვენი Odyssey Arc-ი, უბრალოდ შეხედეთ რა მხელა. პირდაპირ გეტყვით, რომ მარტო ვერ მოერევით ამ ეკრანის აწყობას და ვიღაც დამხმარე ადამიანი მაინც დაგჭირდებათ. ახლა კი ჩემთვის ყველაზე სახალისო მომენტი. Moget, ყუთის გახსნის დროს კომპლექტაციაში მოყვა ერთი პულტი, ეგრეთ წოდებული და მეორე კონტროლერი, რომელსაც ჰქვია Arc Dial. Ეს არის იგივე ტიპის პულტი, რაც Samsung-ის Smart Televizor-ს მოყვება. ვინაიდან ამ მონიტორსაც ისეთივე smart სისტემა აქვს, რაც ტელევიზორებს. შესაბამისად, შეგიძლიათ საყვალო კონტენტს კომპიუტერის მიერთების გარეშე უყუროთ. რაც შეეხება Arc Dial-ს, ეს განკუთვნილია Flex Mode-ისთვის, ამის შესაძლებელია ფანჯების გადართვა ან გადიდება ეკრანზე. Ასევე გვაქვს უზარმაზარი ბლოკი, რომელსაც Samsung-ი One Connect უწოდებს. მისი დახმარებით შესაძლებელია ტელევიზორზე HDMI ოპტიკური ან LAN კაბელის შეერთება. ეხლა ჩავწოთ ჩვენი Odyssey Arc-ი და დავიწყოთ უკვე თვითონ მონაცემების საუბარი. ჩემს თამაშებს ნამდვილად ვერ დავმალავ, რადგან საქმე გვაქვს ყველასათვის საოცნებო მონიტორთან. გიოსნებია თუ არა ოდეს მე, რომ gaming მონიტორი, smart ტელევიზორი და სხვადასხვა მოწყობილობების სტრიმინგისათვის მხოლოდ ან მხოლოდ ერთი მონიტორი გქონდეთ. Samsung-მა ეს ოცნება აგვიხდინა Odyssey Arc-ით. Tan 55-inchiani aris Dolby Atmos-is tehnologiis mkhone dinamikebi aks da multitasking-is shesadzelobas gobs. Da misi premialuri vizualidan gamomdinare nebismier shemtkhovashi gamogadgebat es monitori. Ivelrishi aris rkarisebuli dizaini rats sruliad ganxvelbo gamotsirebas gvadzreus. Gvaqs VA matritsa uakhlesi mini LED ganatebis tehnologiit, romelis uzrunoqobs sauchol kontrastulobas da pherebs rogots tamashebshi, asove filmebis qurebisas. 4K rezoluția, 165 Hz კადრი განახლების სიხშირე და სულ რაღაც 1 მილიწამი დაყოვნება. ასევე ყველაზე საინტერესო დეტალი, რაც მე მომეწონა პირადად ამ მონიტორში არის ის, რომ ის 90 გრადუსით ბრუნავს, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ძალიან ბევრი ფუნქცია გამოვიყენოთ ამ მონიტორის. მაგალითად ის დეტალი, რომ როდესაც ესეც მდგომარეობაში გადადის, პორტრეტ რეჟიმში გადადის ჩვენი მონიტორი, სამ ფაზად შეგვიძლია მონიტორის დაყოფა, ეს კი საშუალებას გაძლევს, რომ გამოვიყენოთ multitasking-ი, ანუ ერთდროულად სხვადასხვა დავალებები შევასრულოთ. შეგვიძლია პირველ ფანჯარაზე თამაში გაუშვათ, მეორეზე რენდერი, მესამეზე კი ფილმს ან ვიდეოს უყუროთ ჩვენი გემოვნების მიხედვით. ამას მეორენაირად Samsung-ი Cockpit Mode-საც უწოდებს, აქ გათვალისწინებულია, რომ თამაშების დიდ ნაწილს პორტრეტის რეჟიმში ვერ გაუშვებთ, თუმცა მაინც ძალიან კომფორტულია, როდესაც შეგიძლიათ ერთდროულად თამაში და სხვა რაღაცების კეთება. ასევე შეგიძლიათ smartphone-ის დაკავშირება და მაგალითად TikTok-ის scroll-ვა ამ ეკრანზე. ახლა დავაბრუნოთ ისევ თავის რეჟიმში ჩვენი მონიტორი და რა თქმა უნდა დავიწყოთ ამ მონიტორის დატესტვა. რა თქმა უნდა თამაშებზე დავტესტავთ ამ მონიტორს, იმიტომ რომ უმეტესწილად თამაშისთვის არის ეს მონიტორი განკუთვნილი და რა თქმა უნდა ფილმის სცენებსაც გაჩვენებთ. მოკლედ ახლა ჩემს ლეპტოპს შევაერთებ და გავტესტოთ სხვადასხვა თამაშები. ასევე ისიც გათვალისწინებელია, რომ თუ გსურთ რომ 4K რეზოლუციაზე და 165 Hz-ზე იმუშაოს მონიტორმა, აუცილებელია რომ HDMI 2.1 სტანდარტის მქონე კაბელით შეაერთოთ მონიტორი თქვენს სისტემას. ეხლა შევიდეთ Steam-ზე და რამოდენიმე თამაში დავტესტოთ. მოდით დავიწყოთ CS:GO-თი. შემოვიდით კაუნტერში, მიუხედავად იმისა, რომ HDR-ი არ გვაქვს ჩართული, მაინც საკმაოდ მკვეთრი და კარგი ფერები აქვს. რაც შეეხება 65 Hz-იან განახლების სიხშირეს, საკმაოდ რბილი გამოსახულება, ანუ ზოგადად დიდ ეკრანებზე რბილი გამოსახულება ნაკლებად გამოდის ხოლმე, თუმცა ამ შემთხვევაში საკმე საკმაოდ კარგად არის და რბილია გამოსახულება და სასიამოვნოა კაუნტერის თამაში. Counter-ი დაუტესტეთ. საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ კარგი მონიტორია Counter-ის სათამაშოდ, მისი განახლების სიხშირისა და დაბალი დაყოვნების გამო 1 მილიწამი სულ რაღაც დაყოვნება. თუმცა თუ დიდი ხნის განმავლობაში პატარა მონიტორზე თამაშობთ, შეიძლება ცოტა შეშვება გაგიჭირდეთ. ეხლა Red Dead Redemption-ი დაუტესტოთ, რადგან ეს თამაში ძალიან ლამაზია და ფერების დასაწესდად ერთ-ერთი საუკეთესო იქნება ჩემი პიადი გამოსახეიდან. შემოვედით Red Dead Redemption 2-ში. ჩემი პიადი აზრით ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი თამაში, რომელზეც შეიძლება რომ ეს მოიტავი დაიტესტოს. ძალიან კარგი და ღრმა ფერები გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ თოვლის საფარზე ვართ და უმეტესად თუ თოვლი ხვდება. მართლაც რომ ძალიან დიდი სიამოვნება ამ ეკრანზე მსგავსი თამაში.
მოუშენის დროსაც 165 ჰერცი აქაც თავის საქმეს აკეთებს და უფრო რბილი გამოსახულება არის, როდესაც ცხენით დავდივარ აკეთებით. Ახლა შევედით Forza-ში, რათა დავტესტოთ Dolby Atmos-ის ტექნოლოგია, ხმა რა თქმა უნდა ბოლომდე მაქაწეული იმისათვის, რომ მაქსიმალურად შევიგნოთ Dolby Atmos-ის შესაძლებლობები. Საბოლოოდ შეგვიძლია ვთქვა, რომ ეს მონიტორი მართლაც რომ სასწაულ შეგნებებს იძლევა. 4K რეზოლუცია 55 ინჩი, თანამედროვად კალისებულია და 165 ჰერციანი განახლების სიხშირე აქვს. ეს მონიტორი არამხოლოდ გეიმინგისათვის, არამედ სხვა დავალებებს შეასრულებლად ძალიან კარგი არჩევანი არის. მით უმეტეს, რომ პორტრეტ რეჟიმში საკმაოდ ბევრი ფუნქცია გვეხსნება, რომელიც ჩვენს დავალებებს ბევრად ამარტივებს. Tu detaliul mi-a xasiat tablele bine interesant. Am monitorul și să facem ce gizdat video special pentru bumul setuiot. Zalean de dimalobă. Uite, trebuie să